დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენ ხოსტუმა რადგრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის იქიდან სტუმრები, ესენი გახლავთ ბიზნესის და მართვის სკოლის დეკანი მურთას კვირკაია, ამავე უნივერსიტეტის სტუდენტი ია დარჩია და ამავე უნივერსიტეტის პროფესორი, ტურიზმის ექსპერტი ერეკლე უბელიძე. მოგესალმებით. ისეთი პერიოდია, რომ აბიტურიენტები განსაკუთრებით დაინტერესებულები არიან სასწავლებლის შერჩევით. თქვენი სტუმრობა სრულიად დროული იყო და გვინდა გვითხრათ, რატომ დაირჩეს მაინცამაინც ალმა მატერი აბიტურიენტმა, რომელსაც თუნდაც სურს ბიზნესის განხრით დაიწყოს სწავლა? ბატონო მურთას. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. მართლაც ყველა აბიტურიენტისთვის მნიშვნელოვანი ეტაპია და საკმაოდ კარგად ჭირდება აბიტურიენტებს დაფიქრება იმისთვის, რომ სწორი არჩევანი გააკეთონ. რობაქიძის უნივერსიტეტში რამოდენიმე მიმართულება არსებობს, რამოდენიმე სკოლა არსებობს, მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ ბიზნესის ადმინისტრირების, ბიზნესის და მართვის სკოლა, რომელიც თავაზობს სხვადასხვა მიმართულებით პროგრამებს. დღეს მე მინდა ყურადღება გამომახვილო საერთაშორისო პროგრამებზე, ერთობლივ პროგრამებზე, რომელიც გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტში უკვე წლებია ფუნქციონირებს და ყველაზე მთავარი რაც არის, ამ პროგრამებს ახასიათებს, აი წლების მიხედვით, ზრდის ტენდენცია, განვითარების ტენდენცია და ის სიახლეების, ახალი სიახლეების დანერგვის ტენდენცია. აი კონკრეტულად რა სიახლეებს დაინერგა იმათთვის, ვინც ახლა აბარებს? კი. ახლა ესე იგი, ჩვენ გვაქვს ქართულ-გერმანულენოვანი პროგრამა, რომელიც არის ჰაიდენჰაიმის, გერმანიის ჰაიდენჰაიმის უნივერსიტეტთან კოოპერირებული და ამ პროგრამის თავისებურება გახლავთ ის, რომ ჩვენს სტუდენტს, რომელიც ამ პროგრამაზე ჩაირიცხება, შესაძლებლობა აქვს ერთი სემესტრის განმავლობაში ისწავლოს ჰაიდენჰაიმის უნივერსიტეტში. გარკვეული სიახლე გახლავთ ის, რომ ამ უკვე ბოლო ორი წელია და გუშინწინ გახლავთ ჩვენთან უნივერსიტეტში სტუმრად ჰაიდენჰაიმის უნივერსიტეტის საერთაშორისო დეპარტამენტის წარმომადგენელი, რომელმაც გააკეთა შერჩევა სტუდენტების მომავალ სემესტრში ჰაიდენჰაიმის უნივერსიტეტში წასასვლელად. ჩართო ამ პროგრამაში ჩაერთო უკვე გერმანულენოვანი სტუდენტების გარდა ინგლისურენოვანი სტუდენტები, ანუ ფაქტიურად მთელი სკოლის სტუდენტებს ამ პროგრამაში შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა და გერმანულ. ახალგაზრდებული ხარ თვითონ ბავშვებისთვის? კი, ნამდვილად და ყველაზე მთავარი რაც არის. და რამდენი ადგილია ამ სტუდენტებისთვის, რომ ახდენენ? კი, აი სწორედ აქ არის ყველაზე ჩვენი უპირატესობა ალბათ და ჩვენი ასე ვთქვათ, სხვებთან შედარებით გარკვეულწილად დადებითი ის, რომ აქ ადგილები შეზღუდული არ არის, ის ხალხი, ვინც აკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს, შეუძლია მიიღოს მონაწილეობა და წავიდეს გერმანიაში. კი, შეუძლია ყველაც წავიდეს. და ყველაზე მთავარი რაც გახლავთ, ეს არის ის, რომ სტუდენტი ღებულობს გერმანიის მთავრობის სტიპენდიას. ანუ ეს სტიპენდია იმდენია, რომ მას ყოფნის იქ საცხოვრებლადაც, ყოფნის გარკვეული ხარჯებისთვისაც და შესაბამისად ეს არის საკითხი. ია, თქვენ გეყოთ ეს ხარჯები? კი, როგორ არა. ჯერ მარტო სწავლასთან დაკავშირებით და საშუალება გქონდა, რომ უცხოეთში წასულიყავთ, ანუ არა გერმანიაში, არამედ თქვათ საფრანგეთში და იმ ხარჯებით მხოლოდ. ანუ გემგზაურად. კი, ანუ გემგზაურა ხო, ძალიან საკმაოდ ისე დიდი თანხა. მოგზაურობის გარდა განათლების კუთხით რამდენად დიდი? ყველაზე დიდი. ხო, ყველაზე დიდი პლუსი არის. მოპატიეთ, იქ საერთო საცხოვრებელია, ესეც მინდა კითხო. არა, იცით როგორი რაღაც არის, რომ ჩადიხარ, თვითონ ხვდება პარტნიორი უნივერსიტეტის წარმომადგენელი და გირჩევს საცხოვრებელ ადგილს. მაგრამ ესე რომ საერთო საცხოვრებელი ყავთ და ბევრი სტუდენტი ერთად ცხოვრობდეს, არა. ხო, თუ შენ გინდა, ანუ მე ესე გავაკეთე, პირველად უსმარტო ვიყავი ჩემ გერმანელ სტუდენტებთან ერთად, ანუ ერთთან ერთად და მეორეჯერ ცხოვრობდი ოჯახში. ამიტომ ან თვითონ დამოკიდებულია საკუთარ სურვილზე. ერთი სემესტრი ისწავლეთ, ხო? ერთი სრული სემესტრი. და რომელი კურსიდან მოპატიეთ? ამაინტერესებს, იმიტომ რომ მეორე კურსის ბოლოდან, ანუ საფხულის კურსი გამოვიდა, რადგან არ მოწდენოდი. ხო, არ მოწდენოდი აქაურ უნივერსიტეტში. და რით არის გამორჩეული აი ის სწავლება, ვთქვათ? Ну, ეხლა დამეთანხმებით ალბათ, რომ საქართველოსთან, როდესაც საქართველოსთვის იქიდან ჩამოტანილი დიპლომი ძალიან დიდ პლუს გმატებს და ამას გარდა საშუალებას გაძლევს, რომ უფრო მეტად ინტეგრირებული იყოს სხვადასხვა ერების
საკან ცხოვრებაში გაიცნო როგორ არის იქ სწავლება და ასე შემდეგ. ან სტაჟირებაზეც გითხარით Volksbank-ში არა გამოსვლილობა შეიძლება. ხო, ან როგორ იყო პროცესი? იქ არის საგაკეთებელი თუ როდესაც ჩადის. ეს შედის ამ დიახაქ შედის პროგრამაში თუ უბრალოდ გამორჩეული სტუდენტების ისაა. არა, გამორჩეული სტუდენტების, ანუ იქ ქულების მიხედვით ითვლება. რამდენიმე ქართველი სტუდენტი ყავით და ქულების მიხედვით რომელსაც უფრო უკეთეს ქონდა საქართველოს ან ჩვენ მამამატერმა და იქა ორმა პარტნიორმა უნივერსიტეტმა გადაწყვიტეს რომ მეგავეში სახალხო ბანკში სტაჟირებაზე ვიყავი 6 5 თვე. ეს ერთს დავამატებ, ეს ხდება მას შემდეგ. ჩვენ რასაც ვთავაზობთ, ეს არის წასვლა, სწავლობს და ამის შემდეგ იქ უკვე მიღებული იქ სწავლის შედეგების მიხედვით ხდება მათი შერჩევა და უკვე პრაქტიკულ საქმიანობაში სტაჟირება, რომელიც არის ანაზღაურებადი ამავე დროს. ეს არ არის უბრალოდ სტაჟირება, როგორც ხშირად ხდება ხოლმე. ეს არის ჩვეულებრივ ანაზღაურებადი სტაჟირება, გარდა ამისა, რომ ღებულობს პრაქტიკულ გამოცდილებას, ღებულობს გარკვეულ სამხედრო სტიმულია. თავისთავად ცხადია, ხო, დოიჩე ბანკში როცა პრაქტიკაზე ხარ და სახალხო ბანკში გერმანიის პრაქტიკაზე ხარ, ეს თავისთავად დაბრუნების შემდეგ მაღალ კონკურენტულ არეალობას უზრუნველყოფს. ალბათ ამ პროგრამასაც გაიტანთ განათლების საერთაშორისო კონფერენციაზე, რომელიც 15 და 16 თებერვალს სტარტდება, თუ არ ვცდები. რა თქმა უნდა, ეს ახლა ჩვენ დროის გამო არ ვიცი რამდენად გვეყოფა იმისთვის, რომ ყველა პროგრამის შესახებ ვისაუბროთ. ეს არის ერთ-ერთი პროგრამა, რომელიც ამ სკოლის გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის ბიზნესისა და მართვის სკოლის პარალელში ფუნქციონირებს. აგრეთვე არის ინგლისურენოვანი პროგრამა, ეს გახლავთ ქართულ, უნგრულ, ბრიტანული პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს მეოთხე წელს სტუდენტის განგზავრებას უნგრეთის ბუდაპეშტის უმაღლეს სკოლაში და სტუდენტი იქიდან დაბრუნების შემდეგ ურთიერთაღიარების კრედიტების, ურთიერთაღიარების შეთანხმების და ხელშეკრულების საფუძველზე ჩვენს უნივერსიტეტსა და ბუდაპეშტის უმაღლეს ეკონომიკურ სკოლაში, ბიზნეს სკოლაში შორის სტუდენტი ღებულობს ორ დიპლომს. ეს არის ოქსფორდის ბრუკის უნივერსიტეტის დიპლომი და გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის დიპლომი. ესე იგი, ორ დიპლომიანი ხდები ერთ დროს. ორ დიპლომიანი საფუძო. აა, და ბატონო ეკლესაც ვკითხები ხა ტურიზმი ქვეყნის განვითარების რამდენად მნიშვნელოვანია, ყველა კარგად არის ცნობილი. და რითი არის გამორჩეული გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის აი ტურიზმის სპეციალობა? მოგესალმებით, მოესალმებით ჩვენს ტელემეყურებელს, მოესალმებით ასევე აბიტურიენტებს, მომავალ აბიტურიენტებს. ანუ პირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს სასწავლო პროგრამების თავისებურება. დიმა, დრო აქ არის ჩვენთან პირველი კურსიდანვე ფაქტიურად ხდება, მიუხედავად ზოგადი საუნივერსიტეტო საგნებისა. პირველი კურსიდანვე ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ისე შეგვიძლია სასწავლო პროგრამები, რომ პირველი კურსიდანვე ეზიარებიან და ეცნობიან სტუდენტები საგნებს, რომლებიც საჭიროა მათი შემდგომი კვალიფიკაციისათვის და პროფესიის დაუსტატებისათვის. ეკორიზმის სასწავლო როგორია? რომელია ეს საგნები? ეს არის შესავალი ტურიზმში, ტურიზმის გეოგრაფია, ეკოტურიზმი, სათავგადასავლო ტურიზმი და ასე შემდეგ. ანუ ისინი პირველი კურსიდანვე ეზიარებიან ამას. მერე ჩვენთან ორგანიზებული ასევე ჩვენი და სტუდენტების ერთობლივი ორგანიზებული ალმა ტრეველი ასეთი ტურისტული კომპანია. იქ არიან პირველი, მეორე, მესამე კურსელები არიან მაგისტრანტები და აი აქ ხდება ერთობლივი მუშაობა. ისინი თვითონ ფაქტიურად თავისი წინადადებით იკრიბებიან, მსჯელობენ, ორგანიზებას აკეთებენ და შემდეგ ხდება სასწავლო ტურების ორგანიზება. დაინტერესება გოდიში, დაინტერესება რამდენად არის აი ამ სპეციალობით ხე? ახალგაზრდებს ძალიან ძალიან და ეხლა მაგალითად ჩვენთან 100 შარშანდელი რაც გამოგდია ხადებული ფონდა ფოტა არის სრულად შევსებული თან კონკურსი იყო 1-7-ზე ხო დიდი კონკურსი იყო დიდია ინტერესი ანუ პერსპექტივა დიდია ამ სპეციალობას ეს და რა თქმა უნდა პერსპექტივა დიდია ხა საუბრობენ ხოლმე ხანდახან რომ ეს გადაარჩენს არ გადაარჩენს რა მოგახსენო მაგრამ საქართველოს ეკონომიკაში რომ თავისი როლი გამოიჩინოს დიდი როლი რომ შეასრულოს რა თქმა უნდა თუმცა ეხლა რასაც სწორედ წარმართა უნდა ეხლა ეგვიპტე ხო სუ ტურისტებით არის ასე რა რო ქვეყანას ჯერჯერობით სერიოზული ძალიან ისეთ ნაკადებია და სწორედ წარმართვაც უნდა მე რა ყველა ზომიერება ყორგან და ყველა ფერში თავისთავად ცხადია როგორი აქვს ამ სპეციალობებს ამ მომენტერის შემთხვევაში დასაქმების კოეფიციენტი შემდეგ ანუ თქვენი კურსდამთავრებულების გარკვეული სტატისტიკა თუ გაქვთ ხო ეგ საინტერესოა ნამდვილად საინტერესოა და მინდა გითხრათ რომ არსებობს მაგალითად სასწავლებლების შეფასება, აფასებს ამას აბიტურიენტი, აფასებს საზოგადოება. ჩვენთვის თვით შეფასების ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი გახლავთ სწორედ რამდენად შეუძლია ჩვენს კურსდამთავრებულს სამუშაოს შონა.
ცუდად მუშაობ თუ კარგად მუშაობ და ამის ობიექტური შეფასების მაჩვენებელი გახლავთ სწორედ. შეიძლება მივაწოდოთ კარგი პროგრამები, მივაწოდოთ კარგი პედაგოგები, მაღალკვალიფიციური პედაგოგები, მაგრამ საბოლოო ჯამში ესა ისახება დასაქმებაში. ახლა მინდა გითხრათ, რომ შარშანდეთ კურს დამთავრებულების 80% ბიზნესისა და გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის ბიზნესისა და მართვის სკოლის სტუდენტები არის დასაქმებული. ეს არის საკმაოდ დიდი მაჩვენებელი, თუ გავითვალისწინებთ გარემოს, რაც არის. ახლა ისე კონკურენციასაც თუ გავითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, კონკურენცია არის საკმაოდ მაღალი. გასაკეთებელია ბევრი რაღაცა იმისთვის, რომ კიდე უფრო მოხდეს ამ პროცენტის და კიდე უფრო მოხდეს. ახლა ისეთნაირად არ არის, რომ მთლიანად ყველა ჩვენ დამსახურება მოიხსენებათ, რომ ინდივიდუალურ ძალისხმევაზე არის ბევრი რაღაცა, მოტივაციაზე არის ბევრი რაღაცა დამოკიდებული, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენი კურსდამთავრებულების 80% არის დასაქმებული დღეს და ყველაზე მთავარი რაც არის ძირითადი ამ დასაქმებულებიდან არის თავის მიღებული სპეციალობის მიხედვით დასაქმებული. კონკრეტულად იმცოდნით, რაც თქვენ მიეცით. რაც მიცემული, ანუ ეს ნიშნავს, რომ ისეთ ცოდნას ღებულობს, რაც მას სჭირდება, რისი რეალიზაციაც შეიძლება კონსულტაციების შემდეგ. და ბიზნესის კონსულტაციულ ბავშვებს, რასაც მეატყობს, ყველას თავის ბიზნეს დაწყება უნდა, ხო? ეს სურვილი აქვს ჩინაგანი ყველას. ეს ძალიან კარგია. ბიზნესი რომ დაიწყო. ეს ძალიან კარგია, თავისთავად ცხადია. ამ ბიზნეს ადმინისტრების პროგრამებში გარკვეული საგნები, გარკვეული კომპეტენციები არის ჩადებული იმისათვის, რომ მათ შეძლონ თავიანთი ბიზნესის წარმოება, დაწყება და შესაბამისად მისი წარმოება. ამაზრის პროვოცირება და სურვილის პროვოცირება ერთგვარი. და შესაძლებლობების მიცემა ცოდნის სახით, ალბათ ესეც მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, გავუადვილეთ აბიტურიენტებს არჩევანის გაკეთება. თუმცა ვფიქრობ, რომ კიდევ თუ რამეს დაამატებს თქვენ, რაც აუცილებლად გნებავთ, რომ მოისმინონ აბიტურიენტებმა, ამის რეალური შანსი არსებობს. ნამდვილად მინდა დავამატო, რომ გარდა იმისა, რომ ეს პროგრამები კეთდება დამსაქმებლებთან ერთად, ანუ ეს რას ნიშნავს, რა ჭირდება ხვალდაზე ამის პროგნოზის საფუძველზე ბაზარს. ამის საფუძველზე არის ეს ჩამოყალიბებული, მისი რეალიზაცია ხდება კვალიფიციური კადრებით, რომელსაც გააჩნიათ როგორც პრაქტიკული ცოდნა, ასევე თეორიული ცოდნა. მე თავშევიკავებ, რომ გვარები ესეთნაირად ჩამოუთვალო, თუმცა რამოდენიმეს მაინც გეტყვით. ჩვენ სამაგისტრო, საბაკალავრო და სადოქტორო დონეზე ჩვენს უნივერსიტეტში, ჩვენს ბიზნესთა მართვის სკოლის ფარგლებში დასაქმებულია ბატონი ემზარ ჩერნაია, ჩართული არის ბატონი დავით ნარმანია, შოთა მურგულია, ბატონი გაიოს სანაძე. ეს ხალხი არის სწორედ ის ხალხი, ვისაც შეუძლიათ, რომ იმ თეორიასთან ერთად, რაც აუცილებელია ამ პროგრამის მაღალ დონეზე ასათვისებლად, ამავე დროს სტუდენტებს მისცენ პრაქტიკული ცოდნა, რომლის რეალიზება, რომლის გაყიდვა არის შესაძლებელი კურსის დამთავრების შემდეგ. და მეტყოდეს თქვენ ახსენეთ, რომ საზღვარგარეთიდან მოწვეული სპეციალისტები ხშირად სტუმრობენ. ნამდვილად, აი სწორედ 15-16-ში ველოდებით ყველა აბიტურიენტს, რომ უფრო დაწყულებით მივაწოდოთ ინფორმაცია თავისთავად. ამ კამპანიის შესახებ რომ გკითხათ, უფრო ვრცლად, სად იმართება და ვინ ყველა სასწავლებელი იღებს მონაწილეობას ეს მოიწვია. რამდენადაც მე ვიცი, ბევრი სასწავლებელი იღებს მონაწილეობას სრულყოფილად, მთელი, არა მარტო ჩვენი და საერთაშორისო კავშირებზე იყო აქ საუბარი და სამართლის სკოლას, გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტისას საერთაშორისო პროგრამის თვალსაზრისით საკმაოდ საინტერესო პროგრამები აქვთ, თუმცა ის ფაქტი, რომ მაქს პლანკის, გერმანიის მაქს პლანკის ინსტიტუტთან არის ჩვენი უნივერსიტეტის თანამშრომლობა და სტუდენტებმა უკვე გაიარეს პრაქტიკა ამ ინსტიტუტში, ეს უკვე ნიშნავს, რომ საერთაშორისო თვალსაზრისით კავშირები არის არა მარტო ბიზნესის სკოლის დონეზე, არამედ მთლიანად მთელი უნივერსიტეტის დონეზე. ანუ პროგრამები მთლიანად ორიენტირებულია იმაზე, რომ ეს საერთაშორისო მობილობას ნითუმედეს კიდევ ერთი თუ გვაქვს დროს გეკითხოთ. ესე იგი, რობაქიძის უნივერსიტეტი გახდა ერთ-ერთი დიდი კონსორციუმის წევრი, რომელიც გულისხმობს ერასმუს მუნდუსის პროგრამაში მონაწილეობას. უკვე ეს აპლიკაციები შევსებულია არამარტო ბაკალავრიატის, არამედ მაგისტრატურის, დოქტორანტურის სტუდენტებს და ეს არის ერთი ორწლიანი, ან შეიძლება უფრო ნაკლები ხანგრძლივობის პერიოდის სტიპენდიები, რომლებიც ჩვენ სტუდენტებს და თანამშრომლებსაც აძლევს შესაძლებლობას, რომ მიიღოს საერთაშორისო უნივერსიტეტებში, საზღვარგარეთის უნივერსიტეტებში სტიპენდიები და მიიღოს დამატებითი ცოდნა იმისთვის, რომ იყოს კვალიფიციური ჩვენს ბაზარზე. და ალმათრეველის შესახებ ბატონ ერეკლე თუ ისაუბრთ, თუ სტუდენტებს სათავგადა სალო ტურიზმი და მე მაინტერესებს ძალიან. პრაქტიკის საშუალება თუ აქვს და პროფესიონალობა ჩამოყალიბებაში რა როლს მოგახსენებთ? ეს ალმათრეველი, როგორც ეგრე მოგახსენებთ, არის ერთობლივი ინიციატივა ჩვენი პროფესორ მასალმონოვის და სტუდენტობის, თუმცა ისინი პირველ მეორე კურსიდან უკვე ზიარებიან და აი იღებენ ჩვევებს, რაც საჭიროა. შემდეგ მათი
ვთქვათ, უფრო კარგ პროფესიონალად ჩამოყალიბებისთვის და პრაქტიკის თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს მემორანდუმები გაფორმებული სხვადასხვა დღეს საქართველოს ტურისტულ ბაზარზე მოქმედ ტურისტულ კომპანიებთან. ჩვენ დიდი გამოცდილება გვაქვს, ძალიან გვყვარს მოგზაურობა, ტურიზმი. შესაბამისად გვაქვს ხელმძღვანელთან, ტურისტული კომპანიების ხელმძღვანელთან მეგობრული და საქმიანი ურთიერთობები. ისინი თვითონ თხოვლობენ, მეორე, მესამე კურსზე უკვე თხოვლობენ, რომ გაუშვათ სტუდენტები პრაქტიკაზე. Да, арсу ისე იშვიათია შემთხვევა, როდესაც ისინი რჩებიან შემდეგ დასაქმებული იმ ტურისტულ კომპანიაში. პარალელურად სწავლასთან ერთად. დიახ, ჩვენ ყოველნაირად ეხლა ხელმძღვანელი არ უშლის მის პროფესიულ დაუსტატებას, ასე რომ ყოველნაირად ვიწყობთ ხელს უნივერსიტეტიდან, რომ ეს პრაქტიკას თორე პრიორიტეტი ხო სტუდენტები არიან, ცხადია, მათზეა ყველაფერი გათვლი. აი ეს უნდა კითხო, ეხა რითხა, აი კონკრეტულად ეხა რითხა დაფარული. ახლა ნუ მეოთხე კურსის სტუდენტი ვარ და ჯერჯერობით ახალი ჩამოსული ვარ მეთვითონ პრაქტიკიდან და მინდა რომ საბაკალავრო დავწერო და შემდგომ მომავალი ან მაგისტრატურის. მაგრამ მე მინდა ერთი რაღაც დავამატო, ძალიან მნიშვნელოვანია ეს გაცვლილი პროგრამები, მაგრამ აქ თვითონ საქართველოსში გერმანული პროგრამაზე ვარ მე თვითონ და 80% საგნები სტარტდება გერმანულად. ანუ გერმანულად ვწავლობ. ეს ნიშნავს რომ ხალივით მიგვიგო ძალიან მნიშვნელოვანია მე ხო რა მინდა იცით რომ ია მიმართოს აბიტურიენტებს და 400 რატომ უნდა აირჩიონ მათ გრიგოლ ბაქიძის უნივერსიტეტი რა შენი გადმოსახედიდან რითი ხარ ყოფილი და რატომ უნდა მოგმართონ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ეს გაცვლითი პროგრამები მაგრამ მე შემიძლია ვთქვა რომ ჩემამშობლებმა რაშიც ინვესტიცია ჩადეს უნივერსიტეტო ამის რეალიზაცია მოახდიან და ის წვალება რაც გამების თენება გამოცდებს დაკავშირებით უნივერსიტეტმა ეს ყველაფერი დააფასა. რაც წვალებას მოეძახეთ მაგას. Ну, კეთილში გაგკულდებით, მაგრამ არა, მე ხარია რომ ზოგადად საქართველოსიც აი სწავლება რაღაცა მაინც ბრძოლასთან არის დაკავშირებული, რომ შენ იყო ვიღაცაზე უკეთესი, შენ მიიღო უფრო მაღალი ქულა, რომ მოხდეს საერთაშორისო გასვლის პროგრამაზე თუ იგივე გერმანიის სახალხო ბანკში სტაჟირებას და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, ეს სტიმულს და მოტივაციას ძალიან ამაღლებს. ბოდაში, ბოდაში არის სწავლა. და ინვესტიციის ჩადება ხდება ну раз დამატება გსურდათ ფორა პრინციპში უფრო დაწვრილებითი ინფორმაცია ყველა ამ პროგრამის შესახებ ჩვენ გვექნება გამოფენაზე და ველოდებით ყველა აბიტურიენტ მშობლებს ვინც დაინტერესებულია თავიანთი მომავალ თავიანთი შვილის ან თავიანთი მომავლით და შესაბამისად მივაწვით უფრო დაწვრილებით ინფორმაციას ყველა ამ საკითხის შესახებ დიდი მადლობა მე მგონი აბიტურიენტებისთვის ნათელი გახდა რატომ და რის გამო უნდა გააკეთონ არჩევანი სწორედ გრიგოლ რობაკიძის სახელობის უნივერსიტეტზე თქვენს გვერდზეც ალბათ არის ხო უცურო ინფორმაცია Facebook-ში ყველა შეიძლება უცურავს ნახოს 15-16-ში კი უშუალოდ შეიძლება უკვე პირადად მიიღონ დაინტერესებულმა პირებმა ინფორმაცია დაწვრილებით დიახ ვებ გვერდზე არის ყველანაირი ინფორმაცია მაგრამ გარდა ამისა ეს ცოცხალი უკვე პრეზენტაცია ალბათერის უკვე უშუალოდ ამ გამოფენაზე დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში ჩვენ ყოველთვის თქვენ გვერდ გიგულეთ ჩვენი ეს ღია ესეთი ადამიანებისთვის ვინც ენახება ეს ახურება განათლებას